დღევანდელი თემა იქნება სერჟანტი. სერჟანტთა ინსტიტუტი არის თავდაცვის ძალების ხერხემალი. იყო გენერალი შტოიბენი, ამერიკელი გენერალი, რომელმაც მე ეხლა რა მაინტერესებს და ასევე ვფიქრობ, რომ აინტერესებს საქართველოში როგორ შემოვიდა მაგას. მიდი და მერე სხვა კითხვით შემოვალ. პარალელურად ჩამოყალიბდა უნტერ-ოფიცერთა, ანუ ნაცვალთა ინსტიტუტი. რაღაცა რგოლი იყო, რომელიც ჩვენ გვაკლდა. ყველაფერი გააკეთეს, რომ ეს ინსტიტუტი გაჩენილიყო. სერჟანტი გენერალი გამოვა ძმა. ხო, აი ზუსტად ეგ. ანუ კარგავდი იმ ადამიანს, ვინც შეიძლება განათლებული ყოფილიყო, ჯარისკაცის პირადი შემადგენლობიდან იბადება როგორც ლიდერი. ანუ მესმის, რომ ეხლა შენ ცდილობ, რომ თავი არიდო ამ კითხვას, მაგრამ არ მოხდება ამ საშუალებას. მე თუ ცდილობ ავარიდებ ბოლომდე. მთავარი სერჟანტით რო დაამთავრე, ვიცი. უბრალოდ ეს სტარტი აღარ მახსოვს. მე ვარ სერჟანტი, ჯარისკაცთა წინამძღოლი.